როცა ვემზადებით საჯარო გამოსვლისთვის, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ აუდიტორიაში უმეტესად სამი კატეგორიის მსმენელი გვხვდება. ეს არის ჩვენი მხარდამჭერები, ესენი არიან ნეიტრალურად განწყობილები და ცალსახა ოპონენტები. როცა ჩვენ ვემზადებით საჯარო გამოსვლისთვის, ჩვენ უნდა გვახსოვდეს ერთი რამ. ჩვენი მთავარი მიზანი უნდა იყოს, რომ იმგვარად ავაგოთ ჩვენი საჯარო გამოსვლა, ჩვენი არავერბალური კომუნიკაციაც გამოვიყვენოთ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ნეიტრალურად განწყობილებს შევაცვლევინოთ დამოკიდებულება, ნეიტრალურად განწყობილებს შევაცვლევინოთ ქცევა. რატომ? იმიტომ, რომ ჩვენ კონკრეტული დრო გვაქვს გამოყოფილი ამა თუ იმ თემაზე სასაუბროთ, პოზიტიურად განწყობილები, ჩვენი მხარდამჭერები, ვინც არიან ჭყალებში მხარდამჭერები, ისინი ისევ ამ აზრზე დარჩებიან დიდი ალბათობით. ნეიტრალურად განწყობილები კი არიან ის ადამიანები, რომლებიც უფრო დიდი შანსია, რომ გადმოვიბიროთ, ასე ვთქვათ, და ჩვენი პოზიცია გააცნობიერონ მათ. ოპოზიციურად განწყობილები და ადამიანები, რომლებიც არ ეთანხმებიან, ვთქვათ, ჩვენს ამა თუ იმ პოზიციას, შესაძლოა ამ ერთი ჩვენი საჯარო გამოსვლით ვერ გადმოვიყვანოთ ამ რელსებზე და აქედან გამომდინარე, როცა მე 5 ან 10 წუთი მაქვს საუბრისთვის გამოყოფილი, შესაძლოა სრულიადაც არ დავხარჯო დრო მათზე ფიქრით. ჩემთვის მთავარია, რომ აი ნეიტრალურად განწყობილ ადამიანებს მივაწოდო ინფორმაცია და პოზიტიურად განწყობილი ადამიანების რიცხვი გავზარდო. ამის გაცნობიერება რაში მეხმარება? მეხმარება იმაში, რომ მშვიდად ვიყო, როგორც მომზადების პროცესში, ასევე საუბრის დროსაც, რადგან 100%-ით ყველასთვის საინტერესო, 100%-ით ყველასთვის გასაგები და ყველასთვის მისაღები უფრო ზუსტად საჯარო გამოსვლას რთულად თუ ჩამოვაყალიბებ მე, მაგრამ პატარა ცვლილებას მაინც განწყობაში თუ შევიტან, ეს იქნება ჩემთვის ის მანიშნებელი, რომ შედეგი გამოიღო ჩემმა საჯაროდ გამოსვლამ. ნეიტრალურად განწყობილი ადამიანებისთვის, რომ გახდეს დამაჯერებელი ჩვენი საჯარო გამოსვლა, აუცილებელია კითხვა-პასუხის ნაწილზეც წინასწარ მოვემზადოთ და ეს პროცესიც ვმართოთ. ამისთვის შემდეგი რამ არის საჭირო? აუცილებელია წინასწარ ჩამოვწეროთ კითხვები, თუ რა სავარაუდო კითხვები შეიძლება გავუჩნდეთ ამ თემასთან დაკავშირებით აუდიტორიის წევრებს. ამ კითხვებისთვის კი წინასწარვე უნდა მოვემზადო და პასუხები ჩამოვაყალიბო. ამას გარდა, თუ კი არის ისეთი კითხვა აუდიტორიიდან დასმული, რომელზე პასუხიც იმ მომენტისთვის მე არ მაქვს, უნდა აუცილებლად გულწრფელად ვუთხრა, რომ ამ ეტაპზე არ მაქვს ამ კითხვაზე პასუხი, თუმცა მოიძიებ, თუმცა აი ამ შეხვედრის შემდეგ გამოვართმევ კოორდინატებს და დაუკავშირდები, ან კოლეგები დაუკავშირდებიან და მიაწვდიან ინფორმაციას. ერთგვარად აი ამ ნებისმიერი კითხვის ავტორს უნდა დაუდასტურო პატივისცემა და უნდა გრძელვადიან პერსპექტივაში გადაიყვანო თქვენი ურთიერთობა თუ ამ თემის ირგვლივ ინტერესი თუ თანამშრომლობა, იმიტომ რომ ეს სხვა ადამიანების თვალშიც და აღქმაშიც არის წინაპირობა იმისა, რომ იმდენად საინტერესო რაღაცაზე საუბრობდით, რომ აი ასეთი ინტერესი აღძრა აუდიტორიის სხვა წევრებში და ეს მათთვისაც ძალიან საგულისხმოა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს მთლიანი პროცესი, კითხვა-პასუხის ნაწილი არ გაგექცეთ, ასე ვთქვათ, ხელიდან. თქვენ თავად აკონტროლოთ, ყოველთვის უთხრათ, რომ აი ამდენ კითხვას მიიღებ და ყოველთვის გააფრთხილო, რომ აი დამატებით მოდით კიდევ 2 კითხვა და აქვე ამოვწუროთ და დავასრულოთ. თუ კითხვა არ მოგეწონათ, რომელიც დასვეს და ვფიქრობთ, რომ შემაჯამებლად, ასე ვთქვათ, კიდევ ერთი კითხვა შეიძლება რომ გაჟღერდეს, მიეცით კიდევ ერთ მსმენელს საშუალება, რომ დასვას კითხვა და ის კითხვა შესაძლოა უფრო გამოგადგეთ იმისთვის, რომ ლოგიკურად შეკრათ თქვენი საჯარო გამოსვლა. რამდენიმე დეტალი, რაზეც კიდევ უნდა გაამახვილოთ ასეთ დროს ყურადღება, არის ის, რომ ცხადია, შეიძლება რაღაცა შეცდომა დაუშვათ, რაღაც უზუსტობა გაგეპაროთ, მაგრამ შეეცადეთ, რომ მაშინვე გამოასწოროთ და ასე ვთქვათ, სახლში არ გაიყოლოთ ეს დისკომფორტი, იმიტომ რომ ხშირად ცხადია, უშეცდომოთ არც ერთი პრეზენტაცია ლამის არ ჩავლილა და რაღაცა შეიძლება გაგვეპაროს ჩვენც დისკომფორტის მომგვრელი, მაგრამ იქვე თუ არ გამოვასწორეთ და აი ამ განცდით წავედით, ასე ვთქვათ, ეს განცდა აუცილებლად მოახდენს გავლენას ჩვენს შემდეგ საჯარო გამოსვლაზე. თუ კი რაღაცა შეცდომა დაუშვით, იქვე უნდა გამოვასწოროთ, იქვე უნდა მოუბოდიშოთ კიდეც აუდიტორიის წევრებს და განაგრძოთ თხრობა. და კიდევ ერთი აუცილებელი ამბავი, რაც არის, როცა ჩვენ ვემზადებით, ასე ვთქვათ, კითხვა-პასუხის ნაწილში არის ის, რომ მაქსიმალურად ლაკონურად და მაქსიმალურად ძალიან
ძალიან მთავარზე გავამახვილოთ ყოველთვის აქცენტი და დავასრულოთ და რატომ. როცა გვეკითხებიან, მათ ეს კითხვა აინტერესებთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აუდიტორიის ყველა წევრი ჩართულია ამ პროცესში. ჩვენ მთავარზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი და ძალიან მალე დავასრულოთ, იმიტომ რომ ისიც გვინახავს, რომ კითხვა-პასუხის ნაწილი არის ხოლმე უფრო დიდი ვიდრე პრეზენტაციის და ეს რა თქმა უნდა აუდიტორიის დიდ ნაწილს ღლის და ისიც აღარ ახსოვს თუ რა მთავარს მოусმინა. ეს ყველაფერი როგორ მოვემზადებით, რამდენად რა ნაწილს გავიტანთ შესავალში, როგორ ვიზრუნებთ ჩვენი აუდიტორიის ნეიტრალურად განწყობილი ადამიანების შემოbrunებას და მათში პოზიტიური განწყობის გაჩენას ემსახურება მთავარს, რომ ჩვენი ეს პრეზენტაცია, რომლისთვისაც ბევრს ვემზადებით წინასწარ, მართლაც შედეგზე გამსვლელი იყოს და ის შედეგი მოგვიტანოს, რაც ჩვენს კონკრეტულ მიზანში ჩამოვაყალიბეთ. მე კი მთავარს გისურვებთ, რომ ამგვარი მომზადებით პროცესი, რომელსაც ქვია საჯაროდ გამოსვლის პროცესი, იყოს თქვენთვის სიამოვნების მომგვრელი და არა პროცესი, რომელიც რაღაცნაირად უნდა მოანთავროთ და მოითავოთ. თითოეული საჯარო გამოსვლა უნდა აქციოთ მართლაც სიამოვნების წყაროდ, რისთვისაც ვფიქრობ ეს მასტერკლასი ცალსახად დაგეხმარებათ.